ლიბერთის და მერსი კორპსის ურთიერთთანამშრომლობის ფარგლებში გრძელდება პროექტი ახალგაზრდული მეწარმეობა სოფლის განვითარებისთვის RDYE. ამჯერად ბაკურიანში სამცხე ჯავახეთისა და სხვა რეგიონების წარმომადგენელმა ახალგაზრდებმა ბიზნეს გადამზადების პროგრამა დაასრულეს და პროექტის ინტენსიური ბიზნეს ტრენინგის სერტიფიკატები მიიღეს. ლიბერთის და მერსი კორპსის ერთობლივი პროექტი ხელს უწყობს ახალგაზრდა დამწყებ და მოქმედ მეწარმეებს. განავითარონ სამეწარმეო უნარები, ასევე შექმნან ახალი ან გააფართოონ არსებული ახალგაზრდული საწარმოები. აღნიშნული პროექტი ახალგაზრდებს საშუალებას აძლევს მიიღონ შესაბამისი ცოდნა, მოიპოვონ დაფინანსება და გააძლიერონ საკუთარი ბიზნესი. პროექტის პირველი ეტაპი წარმატებით განხორციელდა და 800-მდე ახალგაზრდა მიიღო შესაბამისი ცოდნა არსებული ახალგაზრდული საწარმოების მართვის და განვითარების მიმართულებით. ამჯერად ინტენსიური ბიზნეს გადამზადების მორიგი ტრენინგ კვირეული ჩატარდა. აღნიშნულ ტრენინგზე 17 მუნიციპალიტეტის, კერძოდ ქვემო ქართლის, სამცხე-ჯავახეთის, შიდა ქართლის და მცხეთა-მთიანეთის რეგიონში მცხოვრები 75 ახალგაზრდა, მათ შორის ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. ჩვენ ძალიან გვსურს რომ და ვმუშაობთ იმისთვის რომ საქართველოს რეგიონებში 4 რეგიონში 18 მუნიციპალიტეტში ხელი შეუწყოთ ახალგაზრდა მეწარმეებს იმისთვის რომ მათ განავითაროს საკუთარი ბიზნესები, მიიღონ ცოდნა და გამოცდილება და ასევე გარკვეული ფინანსების ხელმისაწვდომობის კომპონენტის საგრძნობი დახმარებით წამოიწყონ საკუთარი ბიზნესი ან განავრცონ არსებული. ამ პროექტს განსაკუთრებული წვლილი აქვს ახალგაზრდების მხარდაჭერის თვალსაზრისით, რომლებიც თავის მხრივ ძალიან დიდ როლს თამაშობენ სოფლის გაძლიერებაში, მით უმეტეს რომ პროექტში ჩართული არიან ახალგაზრდები ეთნიკური უმცირესობების მჭიდროდ დასახლებული რეგიონებიდან, გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლებიდან, სადაც მეწარმეობის განვითარებას აქვს კიდევ დამატებითი განსაკუთრებული მნიშვნელობა, რადგან სწორედ იქ ახალგაზრდების დამოკიდება გამაგრებს ადგილზე არამხოლოდ მეწარმეობას და დასახლებულ ადამიანებს, არამედ ხელს შეუწყობს ჩვენი ქვეყნის რეგიონების განსაკუთრებულად განვითარებას. მიზანია ჩვენი ქვეყნის 4 საკლანძო რეგიონ მიდან ამ პროექტში მონაწილე ახალგაზრდებისთვის იმ საბაზისო უნარების გადაცემა, რომელიც მათ აუცილებლად დაეხმარებათ მომავალში თავიანთი სამეწარმეო იდეების წარმატებით განხორციელებაში. ლიბერთი რჩება ამ პროექტის პარტნიორად და ჩვენ გარდა აი ამ ტრენინგებისა, ყველა მონაწილეს ვთავაზობთ და მზადყოფნას ვაცხადებთ, რომ ადგილებზე მათ ჩვენ მივაწოდებთ ყველა იმ საბანკო პროდუქტზე, პროდუქტსა მომსახურებას, რაც დაჭირდებათ თავის საქმიანობაში, ეს იქნება მათ შემოსავლებზე და საჭიროებებზე მორგებული პროდუქტი, რომელსაც ექნება განსაკუთრებული პირობები მათთვის. პროექტი უკვე დაწყებულია 2 წელიწადზე მეტია და კიდევ დაახლოებით წელიწად-ნახევარი დარჩა განხორციელებისთვის. პროექტის მთავარი მიზანია ხელი შეუწყოს არსებულ და ახალ ბიზნესებს, რომლებშიც ამ მუნიციპალიტეტებში მცხოვრები ახალგაზრდები ახორციელებენ, კიდევ უფრო მეტ განვითარებაში, მეტი მოგებას მიღებაში, მეტი ასე ვთქვათ ხალხის დაფარვაში და რა საკვირველია ადგილობრივი შემოსავლების ზრდაში. ჩართულები არიან ახალგაზრდები, ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლები, რელიგიური უმცირესობის წარმომადგენლები, ქალები, პრიორიტეტი ენიჭება ზუსტად ასეთი ჯგუფების ჩართულობას და ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს კერძო სექტორთან თანამშრომლობას. ამ შემთხვევაში ლიბერთი ბანკი არის ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი პროექტის და სურვილი გვაქვს და არის ამისი დიდი პოტენციალი, რომ არა მარტო ლიბერთი ბანკი ჩაერთოს ამ პროექტში და დააფინანსოს ახალგაზრდების ინოვაციური ბიზნეს იდეები, არამედ სხვა ქართული კომპანიებიც და უფრო მეტსაც გეტყვით, გეგმაში გვაქვს რომ ავსტრიული კომპანიებიც ჩართოთ ამ პროცესში და დავეხმაროთ ახალგაზრდებს თავიანთი იდეების განხორციელებაში.